დავბრუნდით და როგორც გითხარით დავბრუნდით გიორგი უშიკიშვილს. რომელმაც მოგვანატრა თავი, რო არ ყოლია დიდი ხანია. დიდი ხანია ყოფილა. რასა, რაცა მეჩვენება მე. ქართული მეცნიერების ახალ სიცოცხლეზე ჩვენს უკვე მაყურებლებს ნაცნობ სტუმრებთან ერთად ესე წარვადგენ მე სარეზიან نيكოლოს იქარიძე რომელიც არის არქეოლოგი და პალეოანთროპოლოგი ამავდროულად ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი და გიორგი ბიძინაშვილი ოროზმანის ექსპედიციის ხელმძღვანელი არქეოლოგი მეცნიერი ჩვენი მაყურებელი იცნობს ორივეს იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ ხოლმე არქეოლოგიაზე და მათ მიღწევებზე არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი და საერთაშორისო ნამდვილი მე მგონი არქეოლოგიაზე კი აღარსებობს მე მგონი ამბოლოდოს პრობლემებზე საუბრობთ, ვიდრე მიღწევებზე და ვიდრე და ხოთაშვილის იცი რა, სულ ცდილობთ ხოლმე ყოველ კვირას რომ რაღაცა უფრო დადებითზე ვისაუბროთ და პოზიტიურზე და ხშირად ვამბობთ ხოლმე რომ რაღაცა მოუძებნოთ ისეთი რაღაცა რა ხდება ძალიან მაგარი რომ ის გავაშუქოთ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში უფრო მეტი პრობლემაა ვიდრე დადებითი რაღაცეები რა. მაგრამ ჩვენი მოვალეობა ის არის რომ ჩვენ ვისაუბროთ პრობლემებზეც, გარდა იმისა რომ ხა სათაურიდან კი ჩანს რა ცოტა პოზიტიურ ამბებზე უნდა ვისაუბროთ, მაგრამ ასევე მინდა ერთი საკმაოდ საინტერესო თემა შემოვიტანო დღეს. ეს არის რომ პირადად ჩემს მაგალითება გამოსtildeილი მაგალითად რომ ძალიან ბევრი ადამიანს დღეს ვინც მუშაობს სახელმწიფო სამსახურში ძალიან ბევრი მანამდეც მუშაობდა და სახელმწიფო ზახმარების გარეშე აკეთებდა თავის საქმიანობას, მე პირადად სანამ დავინიშნებოდი ფოლკლორის დირექტორად მანამდე ვაკეთებდი ექსპედიციებსაც და მანამდეც მიყვარდა სიმღერა და მანამდეც კონტაქტობდი ყველასთან და მღეროდი და ასე შემდეგ ამას ვაგრძელებ სახელმწიფო სამსახურში და იქიდან რომ წამოვედი ასევე გავაგრძელე ეს მოღვაწეობა. ანუ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ არ არის აუცილებელი რომ და მინდა ისეთ ქვეყანაში ვიცხოვროთ სადაც მხოლოდ სახელმწიფო დაწესებულებაში მუშაობის პერიოდში არ გქონდეს ადამიანს ასე ვთქვათ შენი საშუალება მოღვაწეობისა, ხო, ეს უნდა ხდებოდეს მანამდეც და მერეც. მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი ამას ტრაგიკულად აღიქვამს ხშირ შემთხვევაში და გონია რა, მაგალითად სახელმწიფო სამსახურიდან თუ წამოვა, მაგალითად მას რაღაცა საშუალებები აღარ მიეცემა, ის აღარ განაგრძობს თავის საქმეს და ალბათ ამაში მაინც რაღაცა ცირეოდენი სიმართლე არის, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში შემდეგ უკვე წამოსული რაღაც გარკვეული პრობლემებით ხელი გეშლება, რომ შენი საქმიანობა განახორციო. ანუ ეს არის ღარიბი ქვეყნების პრობლემა, იმიტომ რომ ძირითადად მიბმულობას იწვევს ის, რომ დაფინანსება არის იქ სტაბილური და მეტნაკლებად შიშია, რომ ეს მოხდება. ხო, მაგრამ იქაც წდებიან და საბოლოო ჯამში იქაც ხელს გიშლიან, იმიტომ რომ მე მაგალითად ხშირად დამიძლევია ეს პრობლემა, მაგრამ ხშირად ქონია პრობლემა, რომ გადაღებების დროს მაგალითად ჩავსულო სხვადასხვა რეგიონში და თქვათ კულტურის სახლში არ მიშვებენ მაგალითად რა. ხო, გიორგი მეძე ნიკამა ჩვენთან როცა სტუმრად იყვნენ, ესეთ საინტერესო რაღაც თქოს, რომ ხელს დახმარებას არ ვითხოვთ, ხელს ნუ შეგვიშლიანო მაგაზნა ეზე იყოს. ხო, შეიძლება ამას ძალიან ხშირად ვიმეორებთ ხოლმე რაღაცნაირად ერთგვარ სლოგანათაც კი გვექცა, ხშირად ვამბობთ ეს. ნამდვილად ასეა. რა იმიტომ. კარგი და საკმაოდ ახალგაზრდები ვბრძანდებით. ჯერ წინ გაქვთ ყველაფერი და მინდა ვისაუბროთ აი ამ საკითხზე, რა, ძალიან მნიშვნელოვანი თემა, როდესაც ადამიანები ადამიანებს ეცლებათ რაღაცა ეს სახელმწიფო ხარდაჭერა, შემდეგ რა უნდა გააკეთონ და მერე თქვენ ვისაუბროთ იმ ორგანიზაციაზე, რომელიც პრეზენტაციას როგორ ვიცი დღეს არის, ხო? დავიწყოთ. რა ვიცი, აი მე გეტყვით მაგალითს, რომ ჩემ შემთხვევაში მეც მინდოდა გაგრძელება გათავისუფლების შემდეგ მუშაობისა ჩემზეგზე და ახლა ახალი სიურპრიზია, რომ მაგალითად ეძებენ ესე იგი ყოველგვარი კანონის დარღვევით ეძებენ სხვა ვინმე ადამიანს, ვინც იმუშავებს ოროზმანში და გათხრის ოროზმანს, ანუ აპირებენ წამართვან ეს ძეგლი და ჩამოიყვან, არ ვიცი, თუმცა საბედნიეროდ ვერ მოძებნეს არქეოლოგებს შორის რა უთხრა. ისაც დაიღალატე, ანუ ვინც თავის კოლეგას ასე გადაახტება და იმის მაგივრად გათხრის მის ზეგზე, მის აღმოჩენილ ზეგზე. ნუ მე ასეთი სიტუაცია მაქვს ამ წუთისთვის და სააგენტოში ხდება ამ წუთას დავარება არქეოლოგებისა და დავალება, რომ მივიდნენ და გათხარონ ოროზმანი, თუმცა ყველა უარზეა და იმედი მაქვს ასე გააგრძელებენ, პრინციპულობა ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ამ შემთხვევაში თქვენ რაც თქვით, მე გათავისუფლების მერე ამ წუთას არ მეძლევა უფლება, რომ ჩემი კვლევა გავაგრძელო და ჩემი სამეცნიერო მოღვაწეობა. კი, მაგრამ ვერაფერს ვერ ვაკეთებ, ნებართვასაც არ მაძლევენ, შეტანილი მაქვს ნებართვაზე. არც მუზეუმში მასალის შეტანის უფლებას არ მაძლევენ, რასაც ორი თვეა ვითხოვ.
და არ ვიცი, ყველანაირად რეპრესირებული ვარ და მეორე ჯერ, გაგდების მერე კიდე მეორე. ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტობრივად ერთი რა სამსახურიდან განთავისუფლებენ და მეორე ბოლომდე მოყვებიან, ხო? დევნიან, ეს არის დევნა, ეს არის დისკრიმინაცია და ეს არის ყველაზე ცუდი. ჩემთვის რა ახლა, ნუ ჩემი დისერტაცია გადაიწევს ერთი წლით. ეგ არ არის პრობლემა. პრობლემა არის ქვეყნისთვის, პრობლემა არის ძეგლისთვის. იქ არის ბიოლოგიური მასალა, რომელიც დედამიწაზე არ სადარ არის. იქ არის გადარჩენილი ჩვენ ძეგზე. და რაზე გვაქვს საუბარი კიდე? ტორზმაზია საუბარი, აი ადამიანის თბილისაც ვიპოვეთ და იქ თუ არ მოხდა წელს შესწავლა კვალიფიციური ჯგუფის მიერ, შეიძლება გაანდგურდეს რაღაცეები. ჩვენ ეს მოუწოდეთ, მივაწოდეთ ეს ინფორმაცია, დავწერთ, მაგრამ გიორგი, რამაინტერესებს არის, რომ ეძებენ სხვა ვიღაცას. ანუ შეიძლება რომ სხვა ჯგუფი შეიკრას და გააგრძელოს თქვენს მიერ დაწყებული სამუშაო. ამის არ შეიძლება, ანუ ჯერ ეს ერთი არ უმუშავიათ, მეორე ცოტანი ვართ, სუთიძე დასათვლელები ვართ და კოლეგები ვართ და მესამე არის კოლეგიალობა და მეოთხე არის, ეს არის გრანტი, ანუ სულ ვარ მინდოდეს, მევალდებული ვარ ეს გავხსნა. მე რუსთაველის ფონდის წევრი, სახელმწიფო გრანტი მაქვს. რუსთაველის ფონდის გრანტია. ასევე გვაქვს მეორე გრანტი, საერთაშორისო. ანუ იურიდიული უფლება ამისი არა აქვთ. არა, მაგრამ ძალით ყველაფერი შეიძლება. იურიდიული უფლება ჩვენ გაგდებისაც არ ქონდათ, იმიტომ რომ 11-ვე სასამართლო მოვიგეთ და მაგრამ მაინც როდესაც კანონზე მაღლა აყენებ შენ თავს, ესე იგი ლუდოვიკო მე-14-ე რო თქვა, მე ვარო სახელმწიფო და კანონი მე ვარო, ესეც ასე იძახიან. არიან ესეთი სახელმწიფოც, კანონიც, საუბარი მაქვს კონკრეტულად ამ შემთხვევაში ჩვენი სფეროს კულტურის სამინისტროს. ხო, მაგრამ ძირითადად მაინც ჩვენ საუბარი გვაქვს იმაზე, რომ პროცესები აი ამ პერიოდში საბოლოო ჯამში საქმეს არალდება, ხო? ანუ, ნუ ეხლა ჩვენ რაღაცა სამართლებში მიდიხართ, მოდიხართ, მაგრამ რეალურად ეს რაც არისო, ზარალდება საქმე, ზარალდება. ქვეყანა ზარალდება. და სამეცნიერო სახელი და პრესტიჟი ჩვენ დგევართ იმის წინაშე, პირდაპირ ვაცხებ და ნიკოს დამეთახება, რომ ჩვენი ქვეყანა დაკარგავს ლიდერის ადგილს არქეოლოგიაში, რეგიონში. ჩვენ ვართ რეგიონალური ლიდერები პოსტსაბჭოთა სივრცეში და კიდე შეიძლება აღმოსავლეთ ევროპის ბევრ ქვეყანასაც ჯობდეთ და ან უტოლდებოდეთ, თუმცა ჩვენ ამას დავკარგავთ. თუ კი გაჩერდება ეს უმნიშვნელოვანესი კვლევები და არ ჩატარდება მაღალ დონეზე. გაიხსენეთ, აი ბოლო წლების მანძილზე ყველაზე დიდი რეზონანსული აღმოჩენები რეები იყო და ეს არის ეროვნული მუზეუმის აი ამ ძირთან ახალგაზრდულ ჯგუფთან მიწერილი და ვინო იყო ზიადა ზეზოა, ცუცხვათის აღმოჩენები, ნეანდერტალელები და უროზმანი. ანუ ყველაზე დიდი ტოპი ვთქვათ. ეს ყველაფერი არის საბჭოთას შეჩერებული და ნუ ღვინო წელს როგორც იქნა ცოტა გათხა რაღაცა იმუშავეს. იგი იცი რა მაინტერესებს? ანუ თქვათ მაგალითად იგივე ახალგაზრდებს განსაკუთრებით უყართ ხოლმე მაგალითად იგივე ვისაც თქვათ შეუძლია რომ თქვათ გრანტი დაწეროს თქვათ ევროპის რომელმე ფონდიდან ან ამერიკის თქვათ დასავლეთი ძალიან აქტიურად არის ჩართული მათ შორის თქვენ საქმიანობაში ხო ამის დაფინანსებს ანუ თქვათ წახვედი შემდეგ და ეხლა როგორც ორგანიზაციას აკეთებთ გააკეთეთ ორგანიზაცია მოიპოვეთ გრანტი მიუხედავად ამისა ანუ მაინც პრობლემებია და შეიძლება რომ ვერ განხორციელდეს იგივე მაგალითად ის პროექტი რომელსაც დააფინანსებს ევროკავშირი ან ამერიკის შეერთებული შტატები ანუ ჩვენ გვაქვს გეტყვით ძალიან ბევრი პროექტი, ანუ საერთაშორისო გვაქვს რამდენიმე, რომელიც გაჩერებულია და თუ ნებართვას არ მოგცემენ შესაბამისად გათხრების, ჩვენ ამას ვერ ვიგავთ. ანუ მაგალითად ვისი დაფინანსებული პროექტი? აი მაგალითად ლუის ლეკის ფონდის გრანტი გვაქვს, რომელიც არის აი ჩვენ სფეროში, მაგაზე მაღალი ინსტანცია ამ სფეროში არ არის, ეს არის ლუის ლეკის ფონდი, რომელიც აფინანსებს პალეოანთროპოლოგიურ და ქვისხანის და ანთროპოლოგიური მიმართულების კვლევებს. ამ გრანტის მოპოვებაში 3 წელი მოუნდით და არც ისე მარტივია რო შექონდა, ბევრი გვეუბნებოდა აზრი არ აქვს ყვირ შეგახთო და დიდი ბზოლი რეგიონში არავის არა აქ ეგრანტი. იგივე გერდა ჰენკელის ფონდის გრანტი, რომელიც არის არც ისე მარტივი მოსაგებია და მართალი კითხა, ამაზეც იგივე იყო, რატოში წვალობ, მაინც ვერ მოიგებ და იმ რამდენიმე თვეში მოვიგეთ. იგივე გრანტი გვაქვს კავკასიოლოგიის შოთა რუსთაველის სამეცნიერო ფონდის, რომელიც სომეხი და აზერბაიჯანის კოლეგებს ჩვენთან ერთად აერთიანებს, რაც არის გიორგი ნუ თქვა, ეს არის ლიდერობას ეს გვანიჭებსო, ჩვენ შეგვიძლია რომ ეს ორი ასე ვთქვა ქვეყნის მეცნიერები, რომლებიც ერთად არ მუშაობენ, ჩვენ ქვეყანაზე ერთად ვამქოთ ქვეყანაში ვამუშაობთ. ანუ ეხა ეს ევროპული გრანტი ორი, რომელიც გაქვს მნიშვნელოვანი, ეს ეხა გაჩერებული. კიდევ ერთი გრანტია, რომელიც ჩვენი კოლეგა ანა მგელაძის გრანტია, ეს არის CNRS-ის საფრანგეთის კვლევითი ნაციონალური კვლევითი ცენტრის პროექტი, რომელიც ასევე გაჩერებულია და კიდე რამდენიმე პროექტია, რომელსაც ხელი ეშლება უბრალოდ, იმიტომ რომ აწერენ სამ თვეში ერთხელ, შეიძლება მოგიწერონ ხელი, თორსა ჩვენ გაჩერების ბიზნესი რა არის თვითონ. აა, პასუხს არ
მოგწერენ. პასუხი არ არის რა. ანუ რო არ საქცერენ, ნუ არს ვერ მოგწერენ კანონით, იმიტომ რომ ვალდებული არიან ან დაწერონ თუ არის იმ შემთხვევაში და მოიწერონ თუ კი საბუთები არის. ანუ რო არ საქცერენ, ვერ გეტყვიან ზოგადად. საბუთები წესრიგში, ამიტომ უბრალოდ ახტებიან კანონს 50-დღიან ვადას, კანონით მოიჭერს და არაფერს არ ქცევს. აი როგორ გრანტი ვის ვის აი ეს გრანტები, აი ეს ორი გრანტი. ყველას ჩემიც ნიკო. არა, არა, კონკრეტული ორგანიზაცია. გრანტები ჩემ ანუ ჩემ სახელზე მე მოვიპოვე პირადად და ამიტომ ხო ანუ ფულ ანუ რეალურად გრანტი ჩემ სახელზეა და ამიტომ ესე მაგრამ თუ ნებართვას ამომჩება მე ვიჯდები ესე და თან მინდა გითხრათ რომ აი ხშირად არის ხოლმე საუბარი ამდენი გრანტებში არის გრანტი იმ გრანტებიდან აი პირდაპირ გეტყვით რომ არც ერთიდან ხელფასი არც ერთი არ არის ეს გულისხმობს რომ გრანტი ეგეთი გრანტები როგორც ეს ხელფასს არაფინანსებს არა არა ხო და მაგაშია საქმე რომ ჩვენ ლაბორატორიას და ანუ კვლევებს რაც ხდება ეს არის ჩვეულებრივი პროპაგანდა ჩვენ წინა მაგრამ ხალხი ხედავს აი გარწმუნებთ ის ადამიანები რომლებიც გუშინ და გუშინ წინ ფიქრობდნენ რომ შეიძლება რაღაცაში სამინისტრო მართალი ყოფილიყო დღეს არავის მაგის აღარ ჯერა და მთელ სფეროში ეს ჩანს. ხო, მაგრამ საკმაოდ ისეთი ამბავია ეს, იმიტომ რომ წარმოიდგინე ხო, როდესაც ხშირად ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები ევროპას ადანაშაულებენ იმაში რომ რაღაცა ჩვენ რაღაცა ჩვენს ტრადიციებს გვართმევენ თუ რაღაცა ქართველობას გვართმევენ თუ ეს გასაკუთრებით ეს პრორუსული ნაწილი ასე ხშირად ამბობენ. ანუ ეხლა საუბარია იმაზე რომ ორი და მეტი უпростоრა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ევროპული გრანტია, რომელიც ცდილობენ რომ აი ჩვენ დაგვეხმარო რა მნიშვნელოვანი ქართულებიც ვაჩორის ე რუსთაველის ფონდი არის სახელმწიფო ეს მაინც სახელმწიფო ეროვნულია რა აი ევროპული გრანტი გაგმოპოვებული და გიშლიან ხერცო ფაქტობრივად ეს პროექტი ან განახორციელო ეს რას ნიშნავს ეს არის არ ვიცი აი ნამდვილი ქართველობის წარმევა და მაგრამ ამას აქვს კიდე სხვა მიზეზი მე უკვე რო უღრმავდები საქმე იმაშია რომ როდესაც დაიწყო გელათის ამბები აჰა ჩვენმა ორგანიზაციამ ერთ-ერთი დამალული დასკვნა გამოაჩინა ხო ეს იყო ჩვენი პროპკავშირი მეცნიერების განათლების და კულტურის მუშაკთა პროპკავშირი და რუსთაველის ზეგზე პირველი აქცია რომ საზოგადოების ყურადღება მიგვეპყრო ამ პრობლემაზე გელათზე ჩავატარეთ ჩვენ თბილისში რაც შეეხება მანამდე იყო ქუთაისში და შეუერთდით ასევე ქუთაისის აქციას და შეუერთდით ქუთაისში იქ აურ აქციას და საკმაოდ რაღაც მე მგონია რომ ამის შემდეგ გახდით სახელმწიფოს წრები ამის სახელმწიფოსი არა მაგრამ იმისი კი კულტურის სამინისტროსი ნამდვილად იმიტომ რომ რა იგულისხმებოდა ამ დამალულ კვლევაში რას ნიშნავს ეს დამალული აი იცით რა არის მოდით ესე რა იყო ისეთი ამ კვლევაში საინტერესო მე მგონი ყველა მიცის რომ აქ იყო ბევრი როგორ იყო როცა კაბატონი ბევრი დარღვევა ან როცა კაბატონი მინისტრი მობძანდა არ არათხოვა ყური ასე ვთქვათ მეცნიერებს და გადაწყვიტა რომ თვითონ გაეკეთებინა და რამდენიმე ადამიანს ჩინური წემბოები დააწეფეს ბზარები. შეხვადაშორის ჩვენებური ევროპას გადაღებაზე ვიყავი გელაჩი და აი ჩემი თვალით ვნახე ეს აი ეს რა ქვია ისენი რო არის თუ მაში რო არის რა ქვია მას გერმეტიკი კი არა მე რა ქვია მაგას სილიკონი. ა სილიკონით, ხო. სილიკონით როგორ დადიოდნენ იმაზე, რა ქვია, ხარაჩოებზე და როგორ აფარებდნენ ეს ლუდი. კი და ხატებს ღებავდნენ საღებავებში. ეხა ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ მნიშვნელოვანი კვლევითი ჯგუფი ჩაერთო და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ადამიანები, რომლებიც უმაღლესი კვალიფიკაციის არიან, მათ შორის ქართველები, რომლებიც ა ვთქვათ ჩუბინაშვილის ცენტრი, ისინი ამას რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, იმედი გვაქვს, რომ ბოლომდე მიიყვანენ და ისეთ მდგომარეობამდე მიიყვანენ. ხო, მაგრამ რეალურად ხო საქმე ფუჭდება. ანუ ახლა უკვე ნაკლებად ფუჭდება. ხო, გაფუჭდა. გააფუჭა, კი ბატონო. ეხლა შექმნილია ძალიან მაგარი ჯგუფი, მაგაშია საქმე, რომ ამ ბრძოლამ შედეგი გამოიღო. მოდი ვთქვათ ასე, რომ თუ კი სამინისტრო ექნებოდა, სწორად მოიქცეოდა, არ გამოიწევდა ამას, ამ საქმის გადაბარებას. საპატრიარქოს საპატრიარქოსათვის ვინაიდან საპატრიარქოს თავისი დანიშნულება აქვს მაგრამ როდესაც ვერული და კულტურის სამინისტრო დააზიანებდა საპატრიარქომ ამ შემთხვევაში ესე იგი ეროვნული პოზიცია დააფიქსირა მეცნიერებთან ერთად და გადმოიბარა ეს პროცესი და ჩართეს მულტიდისციპლინარული ძალიან ძლიერი ჯგუფი ეხა ვინც მუშაობს გელათში ეს არის ვარსკვლავი სოფლიოს ვარსკვლავები ა ნიკო მე მგონი დამეთანხმები ვინც არიან ვინც არიან ანუ შედეგი გამოიღო ამ შედეგი გამოიღო მაგრამ რატომ რომ კულტურის სამეცნიერო ვერ შეასრულა თავის მას შემდეგ რაც გაფუჭდა საქმე მას შემდეგ რაც გაფუჭდა და ვეღარ მოითმინა საზოგადოება ალბათ სამინისტროს შემთხვევაში რაღაც პოლიტიკური კონტექსტიც იყო იმიტომ რომ ხშირად არის ხომ რომ მიუხედავად ისა რომ დიჭიერი ხარ თუ არა ხარ ჩვენიანი ეგრე მეცნიერებას ხო და აი ზუსტად ეგ არის არა ესე ხდება ხო ანუ მეცნიერებას ეს არ იმართება არა არის არა არც მეცნიერება იმართება ეს არც ხელოვნება იმართება და არც არაფერი იმართება მაგრამ ფაქტი ესია რომ ამ ქვეყანაში ჩვენ ვერ ვიუ
მოახციეთ იმას, რომ ვიცეთ რა იცი სისაკეთო სისაკმე და რომელ პარტიას უჭერს ხმას, ამათ მნიშვნელობა ხარ. და ჩვენ შემთხვევაში კიდე ცალკე სასაცილო თემა, რომ მე და ნიკოლა პირდაპირ ვიწვი, რომ ჩვენ არ ვიყავით ესეთი, არ ვითვლებოდით, თქვა თუ ოპოზიციურად განწყობილი. არა, მაგრამ ოპოზიციურად საერთოდ საკვირვაკეთით. არა, გიორგი, ჩვენ დავანონსე, მაგრამ ერთ ეს არლიკიც ხდებით, აი მე რა მაინტერესებს გიორგი, ის უკაცრავად ეს რაღაცას იკითხავს, მაგრამ ბოდიში ვიხდი, ნიკო, მაგრამ აი მაგალთად იგივე ერთ-ერთ ეხლა შეექვენება პრობლემა ერთ-ერთ დაწესებულებას იმის გამო რომ ისმა ხელმძღვანელმა აი ამ რუსულ ეგრეთ წოდებულ რუსულ ასე ვთქვათ კანონთან დაკავშირებით ორგანიზაციის სახელით ასე ვთქვათ ხარდაჭერა გამოუცხა და იქ ყოფ ადამიანებს თქვა რომ აი ჩვენ ევროპულები ვართ მან ეხლა ზუსტად ვიცი და ამას მალე ვიტყვი მე ვინ არის უბრალოდ გამოჩდება და მე ვიტყვი ამასე არა მე მაინტერესებს ეხლა გამოსავალი თქვენ შემთხვევაში რა არის აი ახსენეთ ამდენი შეჩერებული პროექტი იქ ანას პროექტი აი რა არის გამოსავალი ამ შემთხვევაში რა და არის თუ არა მათ შორის ეს ბოდიშო მეკო კარგი კითხვა იგივე ეს დღეს დღეს საღამოს რო თქვენ ორგანიზაცია საფუძვდეთ ამაზეც რო გითხრათ და ეს ორგანიზაცია რა შეცვლის და რა მოხდება ამ ანუ ამ ორგანიზაციის მიზანი ის არის რომ რეალურად ის ზარეზიანი რაც მივიღეთ ასე ვთქვათ აღმოფხრათ ნაწილობრივ ჩვენ კოლეგებთან ვინც დარჩა მუზეუმში იმათთან გავაგზავნოთ კოლაბორაცია იგივე პროექტები განხორციელდეს ჩვენ რა თქმა უნდა ეხლა რაღაც ცვლილებები ხდება მუზეუმში და იმედი გვაქვს რომ ეს იქნება მინიმუმ იმ დონემდე მაინც დაგვამბრუნებს 2021 წლამდე როგორც ვიყავით ან და უკეთესად იმიტომ რომ ჩვენ ეხა ამ ინსტიტუტის სახით გვინდა რომ მოდელი შევთავაზოთ საზოგადოებას როგორი უნდა იყოს სამეცნიერო-კვლევით დაწესებულება რომელიც ეს ანუ ამის მთავარი მიზანი ის არის რომ მაქსიმალურად დაცული იყოს კვლევითი დამოუკიდებლობა ეს არის რაღაც ასე ვთქვათ მოდი ვთქვათ ჰეტერარქიული სისტემა აქ არ არის რაღაც მონოლითური იერარქია სადაც ერთი წყვეც და ეს არსებული სისტემა თუ თქვენ ჩვენი შექმნილი სისტემა ჩვენ აქ გვაქვს სამეცნიერო საბჭო რომელიც არჩევითია გამგეობა რომელიც არჩევითია სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარე მე გახლავართ და არჩეული ვარ იქ დირექტორი დემოკრატიულ პრინციპებზე რა არსებობს საერთო კრება რომელიც თლიანად წევრების გაერთიანება რომელიც პოლიტიკას განსაზღვრავს და აქ არის მოკლედ ეგალიტარიანული და რა თქმა უნდა ახან ჩვენ წარმოადგენთ ასევე შრომ ასე ვთქვათ პროკავშირს პროფესიულ კავშირს ჩვენ იქ მაქსიმალურად დაცული იქნება რა თქმა უნდა და მოდელი იქნება როგორი უნდა იყოს შრომითი უფლებები როგორი უნდა იყოს დაცული და ასევე თაობათა შორის კომუნიკაციაზე ვარ ანუ არის რაც დანიშნულოვანი და აუცილებელი რასაც ქაბატონი მინისტრი ამბობს ის არ არის იმიტომ რომ 21 ადამიანი რომელიც ასე ვთქვათ მუშაობდა ხანშესული ჩვენი კოლეგები რომელიც ბევრს გვასწავლენ ისინი გამოუშვეს ყოველგვარი ახსნაგანმარტების გარეშე ჩვენთან კომპენსაციების კი აი ეს თაობათა თანამშრომლობაა სწავლა ერთმანეთის სადმი ინფორმაცია რასაინტერესოა ზოგი ჭირი მარგებელია შეიძლება ამაზე ითქვას რომ აი აქ კიდევ ერთი რაღაცაა რომ ადამიანებს ექნებათ სრული თავისუფლება რომ იმოქმედოთ და ჩვენთვის ჩვენი კარიღია ყველა იმათვის ვინც ჩვენ ხარში დაგვიდგა ვინც ეხა მხარში გვიდგას ან მომავალში დაგვიდგება მხარში ნიკო მაგრამ რამდენად შეძლებთ აი იგივე ამ საქმიანობის განხორციელებას აი ამ როგორ არსებული პრობლემების ფონზე რამდენიმე პროექტი განვახორციელით მათ შორის რაღაც დანადგარი შევიძინეთ რომელიც გადამწყვეტია ჩვენთვის და ეხა მუზეუმშია და სამწუხაროდ მუზეუმიდან ჩვენ აღარ გვაქვს ეგ მხარდაჭერა და შესაბამისად ეს დანადგარი უკვე ისეც დაგვეხმარება ჩვენ მართალი გითხრათ ზოგიერთ ჩვენ ეხა დასაქმებულ კოლეგასაც კი დავეხმარეთ ამ დანადგარით, იმიტომ შიგნით პრობლემა იყო, არ ვიცი ხა წესით ესეთი პრობლემები აღარ უნდა არსებობდეს მეცნიერებთან, მithumetes თანამშრომლებთან დაკავშირებით, ხომ? და რეალურად ჩვენ გვინდა რომ ეს პროექტები ყველაფერი განვახორციელოთ, ოღონდ ხელი არ უნდა შეგვიშალოს არავინ და თუ დებართვებს არ მოგცემენ ეს პროექტები, თან ჩვენ ვაპირებთ ვიშლიან ხე. ჩვენ ვითანამშრომლებთ ყველა ინსტიტუტ უნივერსიტეტებთან და ყველა სხვა ორგანიზაციებთან, ვისაც სურვილი ექნება ჩვენთან თანამშრომლობა, მათ შორის ეროვნულ მუზეუმთანაც თუ მათ სურვილი ექნებათ, მაგრამ ეჭვი მეპარება, რომ ჩვენი ყოველი გამოსვლის შემდეგ იქ რაღაც კბილებს ილესავენო, კიდე როგორ მე დაგვაზიანონ და რა ვიცი, მეგობრებო, თუ ეგ არის მთავარი მიზანი, რომ ქართული კულტურა განადგურდეს, რაც უკვე სხვა ორგანიზაციებშიც ჩანს, ამდენი უკმაყოფილო ადამიანი გინახავთ სხვა სისტემაში? კინოცენტრი, მუზეუმი, თეატრი, რა ვიცი, აღარ შეიძლება დავამატო გელათის მერე ეხა ჯვარი გვაქვს გადასარჩენი. ჯვარი ქართულ ერს, იმიტომ რომ არ არის მე ვინმე თუთულის რო ჯვარი რამით ნაკლებია გელათზე ჩვენი ქვეყნისთვის და დაზიანებები არის უზარმაზარი და უბრალოდ რაღაცა უაზრო პოზიციის გამო არის შეჩერებული ჯვრის რეაბილიტაცია, არსებობს პროექტი, არის ფული, არიან მეცნიერები, ყველაფერი დამტკიცებულია და უბრალოდ ერთი ადამიანის ნების გამო არის შეჩერებული და იქ ჩადის წყალი. მე მგონი ეხა საზოგადოება ამაზეც უნდა გაერთიანდეს და ჩვენ იმასაც გეტყვით, რომ გვიღირდა, მე გეტყვით, რომ მე მიღირდა, რომ ჩემი ექსპედიცია ესე დაზარალდეს, გამაჩერონ და გამაგდონ
Radgan ერთი პატარა მისხალი მაინც გავაკეთეთ მედანიკომ და ჩვენმა ორგანიზაციამ თუნდაც აი გელაკეთ. პატაშორი გიორგი მე პრინციპულობა ჩვენ პროფესიაში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჯერ ეს და მერე დანარჩენი მოდი. მე პატაშორი ძალიან ბევრად გილას ყოფილა ჩემი მოგზაურობისთვის და აღმომიჩენია ძეგლების მიზანმიმართული დაზიანება. პატაშორი რომელიც კიდე ცალკე პრობლემა. ერთი რომ თავად გაუჩნდა ძეგლის პრობლემა რომ წყალი ჩამოდის ან რაღაცა შესაკეთებელია, მაგრამ აი ძალიან ბევრი ასეთი ძეგლი მაქვს დაнахი რომელიც მიზანმიმართულად არის დაზიანებული. აი მაღაზიაში მაგალითად იგივე ძველი იატაკი აყრილი და კაფელ მეტლახი დაგებული, მეტლახი დაგებული, მაგალითად კარფანჯარა, მაგალითად კარფანჯარა მოხსნილი და სარკვა თქვა მეტალპლასტმასის საგენტო არ დგას თავის, არ დგას თავის სიმაღლეზე და კარფა დაყენებული და ასე შემდეგ. აი როგორი რაღაცა იცით აი გიორგი რაც თქვა, ჩვენ როცა მივდივართ არქეოლოგიურ ძეგლზე სამუშაოდ, ჩვენ გვჭირდება საბაბი რომ დავასაბუთოთ რატომ მივდივართ ამ მაინც და მაინც ამ ძეგლზე. ხშირ შემთხვევაში არსებობს აი ცუცხვათის ღვიმეში უმუშაობ, ჩვენ საკაჟიას ღვიმეში აგერ ოროზმანში უმუშაობ და კიდე სხვა ადგილებში სადაც ეხლა ეს ძეგლები არის განადგურების საფრთხის წინაშე. ჩვენ თუ არ მივალთ და არ ვიმუშავებთ, ის ინფორმაციაც დაიკარგება და ეს ძეგლებიც დაზიანდება. ამიტომ ბუნებრივი მოვლენები ამას ყველაფერს დაანთქვა. ეს პროცესი შეუცვლელია. ჩვენ რო ეხლა მაგალითად ცუცხვათში არ მისულიყავთ, ის ფენები იშლებოდა, ჩვეულებოდა და ადამიანს შეეძლო მისულიყო და იქ ჩამოცვენილი ძვლები და ქვისიარაღები დაინახა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია სოფლიო. ჩვენ ეხლა ფაქტობრივად ბოლოში გავდივართ გადაცემის და რა მაინტერესებს იცი? აი ამ ყველაფრის შეხედვარე ხო, რასაც ეხლა ჩვენ უყურებთ, რომ ხელი გეშლებათ პროფესიონალებს, რომ საქმე განახორციელოთ ამ ქვეყნისთვის და ზოგადად კაცობრიობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობა ზოგადად საუბარი, ხო? ახალგაზრდები, რომლებიც მოდიან და უნდა შეგცვალონ მერე თქვენ, ხო? და ხოთაშული ბაჩორის ასაკიანი ადამიანის გაშვებაზე ყოველთვის ვამბობდი იგივე, მაგათა სიმღერაში, ხო? შეიძლება ხდებოდა ხოლმე მაგათა ფოლკლორული ანსამბლი იყო რეგიონში და თქვათ ახალგაზრდებს მიიღებდნენ და თქვათ ასაკიანებს უშვებდნენ, რაც პირდაპირ დამღუპელი ამბავია. იმიტომ რომ აი პირიქით მე შევეუბნებოდი რომ ასაკიანები ვინც გამოცდილები ვინც არის, მათთან უნდა ამღეროთ ახალგაზრდები, იმიტომ რომ იმ ახალგაზრდა ვისგან უნდა ისწავლოს, ხო? იმ ადამიანის რომელსაც გამოცდილი და გვერდში უდგას, ანუ ამისი ესე ის რომ აი ესე გვერდზე გაწიო, ის პოლიტიკა არ მუშაობს, არ შეიძლება. აი აბსოლუტურად ახლა მეორეთ არის უკვე. მაგრამ აი ახალგაზრდათაობა რომელიც მოდის და თქვენ უნდა ასე ვთქვათ, თქვენთან ერთად რო უნდა აკეთოთ მე ეს საქმე, ხო? ისინი რომ ამ პროცესებს უყურებენ ახლა, ხო? რომ ასეთი ბრძოლა. აი მე გეტყვით რომ გადაიფიქრა, ერთმა გოგომ არქეოლოგიაში იყო და ახლა დადის სხვა ასე სხვა, აი ერთი ჩემ თვალწინ ერთი სტუდენტი დაიკარგა, ახლა კიდე სხვები არ ვიცი. იმიტომ რომ ვიყურა რომ მიტინგების გაქრების მაგრამ მიტინგებზე დავდივართ და რაღაც დასახარებ. ჩვენ ცოტანი არ ვართ, ჩვენ მეცნიერები შეიძლება ცოტანიო ამ სფეროში, აი გიორგი რა თქმა ქვისხანაზე. ხო, გიორგი რა თქმა რა სურამოდენიმე ვართო და მაგით. ჩვენ პროკავშირში, რა ვიცი, 250 წელი ასე რომ არც ცოტანი ვართ. ჩვენ ჩვენი შუადღის მეშვეობით რაღაცნაირად ვახერხებთ და გაგიცანით ესე ყველანი, დრო სტუმრები იყავით ჩვენ და ზუსტად ეს შეკითხვა მინდა დავსვა ამ ინსტიტუტში ვინ არიან კიდევ თქვენს გარდა, იმიტომ რომ ძალიან გულშემატკივრობთ ყველა თქვენს. დააფობ 40 ადამიანი ამ ეტაპზე, როგორც ანუ სხვადასხვა დაწესებულების თანამშრომლები არის, შეიძლება მუშაობდნენ სხვადასხვაგან, მაგრამ ეს რახან არის აი ესეთი როგორ თქვა არასამთავრობო ტიპის ინსტიტუტი, შესაბამისად აქ მათი მუშაობა ასე ვთქვათ შეულებრივი მომენტია და მათ შეუძლიათ რა თქმა უნდა იქაც იყვნენ და აქაც იყვნენ, რაც საშუალებას მოგცემს რომ ერთიანობა კიდე უფრო შევინარჩუნოთ აი ამ ყლევითი მიმართულებით და ასევე პრინციპებისა და აი ამ ღირებულებების ერთგულება დავიჭიროთ აი ამ ორგანიზაციაში, ეგ არის მნიშვნელოვანი და ჩვენ მოკლედ პირდაპირ გითხრათ აი ყველას მხარს უჭერთ ვინც იგივეს გადის და ეხა მაგალითად კინემატოგრაფისტებს აი უცხო და ჩვენთვის ეს არის დეჟავი რა მას მოუნდა ყველასთვის ხო იცი რა სამწუხაროდ ეს პროცესები გრძელდება ხო დასასრული არ აქვს ფოსია რა ხკინო ხა შემდეგ კიდე სხვები იქნება ალბათ რა დარჩა ხელოვნების სფეროში მე მგონი ამ კონსერტორია დარჩა ალბათ კიდე იქ რა იქნება არ ვიცი იგივე იქნება დიდი ალბათ ხო და შედეგებს რატო არ უყურებთ რომ ინგრევა და ზარალდება ხო მაგრამ ფაქტი ერთია ჩემო მეგობრებო რომ ასეთი დამოკიდებულებით სახელმწიფო რომელიც ასე ვთქვათ უდგება ამ თემას ხო რასაც საუბარი იმაზე რომ აი პოლიტიკური ნიშნით ხელოვნების მართვა და მეცნიერების მართვა, ანუ საბოლოო ჯამში მოგვიწევს უმძიმეს შედეგებს. მე ხლა ამაზე არ მინდა საუბარი, მაგრამ აი ჩემს სფეროშიც მაგათ არის უმძიმეს შედეგები ამის გამო. ელემენტარულად, სადაც ხელოვნებაში არ არსებობს ჯანსაღი კონკურენცია, სადაც ხელოვნებაში მხოლოდ ერთს აქვს ფული და დანიშნეს არავის არ აქვს დაფინანსება და მარტო ერთს გამღერებენ, არ ერთს გაცეკვებენ, არ ერთს გაკეთებინებენ და სხვას არა, იმის გამო რომ შენ მომხრე არ არის. იქ განვითარებაზე და იქ მომავალზე საუბარი არ შეიძლება რომ არსებობდეს.
Surrata politicuri unegos, midgoma, sahem ciposi, culturista, helonemis mimart. Indro ac, sacme un ancaton professionale ma. Dai, si è trovato a Yamis Gamoro, assetid midgomarte, ma amito da Zazara da Gelati Magalta, amito da Zara da Bevri Squaram, ho? Ერთი პრობლემა კიდე ის არის რომ ისეთ ხალხს ნიშნავენ პოზიციებზე ხა რომელიც შეიძლება თავის პეროში სადღაც კარგად აკეთებდა საქმეს მაგრამ არ შეიძლება რომ სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის რა ვიცი ერთ თანამშრომელ არ აღნიშნება გვიწვეთდეს სად გავთხაროთ ჩვენ და სად არ გავთხაროთ რა უნდა გავაკეთოთ და როგორ მიმუშაოთ რომელშიც ჩვენ ანუ ხა ახალგაზრდები ხართ აღარა ვართ დაგვაბერეს რა იმდენი გვანერვიულესო დავბერდით ამ იმაში და ანუ მოგვეცით რა საშუალება რომ რაც ვიცით ის ვაკეთოთ და ანუ ამიტომაც მე მგონია რომ კულტურის მინისტრი უნდა იყოს ადამიანი რომელსაც ესმის კულტურა რა არის და ის თუ მოდის მოსათვინიერებლად მაშინ ლომები დახვდებიან იქ რომელიც ვერ თვინიერებს ხო მაგრამ მე დაგვითხარ რა პროცესები ჩართვა თქვენი არჩევანი საერთოდ არ ყოფილა თქვენ როგორ იძულებული გახდით რომ აი ამ საპროტესტო მას ჩართული ხართ ჩვენი არჩევანი იყო მიჩის ქვეშა მივლინებები მე არჩევანი იყო მივლინებები საქმის კეთება რომ საშუალებას არ ქვეყნის ყოველ ეს მე მგონი რაღაცა ჩვენი ქვეყნის სახელი კარგად გავიტანეთ ხა მე და ნიკო მე ერთი წლის წინ ტელევიზია და ის არ დარჩა ამ აღმოჩენებზე როარელა ელიზაბეთ მეორის სიკვდილის მერე მეორე სიახლე იყო ეს საქართველოში უდიდესი აღმოჩენა და ჩვენ ყოფილვართ კრიმინალები კაროჩე რა ხორა უკვე იმაზე გადავედი ჩვენ აღმოჩნდით თურმე კრიმინალები და ქვეყნის მოღალატეები მერე გელათის ამბავიც გავიტანეთ და კიდევ უარესები აღმოჩნდით საერთოდ უნდა ნებართვები წაგვართვანა გათხრები და გაგვანადგურონდა ესფერო ვიცით ჩვენ კარგად და თან ვაპირებთ დით ხანს დარჩენას ქუჩაში სიარულსაც და ამატაცებს. ყოველთვის აქვს აზრი. შვილები ეძებათ ამათ, მე იმის თქმა მინდა და რავი, თავი შვილების მაინც შერცხვეს, რომ როგორია ხა შეშვის რო ეტყვე რომ დედაშენი ხელს უშლი და აი ამ კვლევას მამაშენი უშლი და მამაშენმა ეს გააგდო ეს მე მგონი გაარაღელო. მე დავამატე. არ ვიცი რაღაცა ვიფიქრონ რა. ჩვენ მოკლედ რომ მოვასწროთ რომ ჩვენს უკან არის ძალიან ბევრი ღირსეული და მაღალი დონის პროფესიონალი. Და ეხა ჩვენ ლაპარაკობთ უბრალოდ მათ აზრსაც ვახმოვანებთ და ის ადამიანები არიან უმაღლესი დონის სპეციალისტები, რომელთა ნაწილი შეიძლება გამოშვებულია, რომელთა ნაწილი არ არის გამოშვებული. ფაქტია, რომ ამ სფეროში ვინც რამეს აკეთებს დღეს ყველა არის ერთად. კარგია ეს ერთიანობა. ძალიან დიდი მადლობა და მე ვიდა რომ ჩვენი ტელევიზიის სახელით და ჩვენი მეგობრების და ჩვენი თანამოაზრეების სახელით მადლობა გადაგიხადოსაც თქვენ აკეთებს. მადლობა თქვენ. იცოდეთ რომ ჩვენი გადაცემა და ჩვენი კარის კი არის თქვენი გულშემატკივარი. მადლობა. ეს ტრიბუნაზე გამოგვადგება ჩვენ რომ გავაგებინო თქვენს პრობლემებს. აუცილებლად დავლოდებით სიახლეებს, წარმატებები გისურვოთ, დაგაბლოგებით. მადლობა, მადლობა გიორგი, დაგემშვიდობებით და ჩვენს მაყურებელსაც დავემშვიდობებით კეთილ და ბედნიერ დღეს გისურვებთ ხვალამდე. დროებით.